Tardi guardi, mangi bastan viare, viare, tres, quattro, tres, quattro, tres, quattro. Sabes da budis vis ganche mobilia gadi. Da ram knagla rogor movix. Ertit elia shuis varchen chemi asilari pensili. Maya, tia es ganchadeba mit, ara uri ganchadeba. ძალიან ცხელი ამერი გაჭირებს მე ხალხელა პარაკო ჩვენ თვათ მაგრამ ჩვენ ფაქტიურად დეკემბერში ნოემბერში დავბატოვები ეს მაგილინა პოპოხიცი ნავსადგურის და წოყობი 31 30 ნოემბერს დავბატოვებენ სამსახური დასახლებული ტერიტორია ენის გამანგრევია არ ვედავები რას ხო აი ეს შეგები გამანგრევია ესე იგი სიღატაკეში ჩამოვიდა რა გვიწევი უნდა მიშო გავიგე ხო გავიგე და მე ერთად გავივლი თქვენ იცით ჩვენთვის რა ჩემი ოჯახისა სამი მცირე წლოვანი შვილიშვილი მყავს ოთხი პენსიონერები ვარ ერთმანეთს ძლივს ხედავ ხოდა რას ნიშნავს რომ ეს ძროხები აღარაა უკვე ოჯახში ეს იყო ჩემთვის ქარხანა ეს იყო ჩემთვის შრომის საშუალება და ყველა მე პედაგოგი კაცი ვარ მათემატიკი ვიყავ ერთგულს მაგრამ ხო ჩაგურეცხეს ხოდა აღ მე ძროხას ვუბლიდი და ისიც ამაცანა ცხვირწინ ამაცანა ლემონჯო და მე მოვიდო აი ეს კაცი ან დაისაჯოს ან და მე დამიჭირო არა შეფეთან უნდა თავშესაფარი გინდა დიახ ხეხლა ვცხოვრობ ერთი წელი ვიცხოვრობ არის სახში და ჩემს ნუ გაყიდული სახლი და ჩემოვე არა გაქვს საცხოვრებელი არსაც რატო რატო ბოთის პედრი ხო ორში ჩემი მომგლე გორიდან არის და რა მომწონს მე არ გაქვს